სადაც კი გნახავთ, ახლა ერთი სიტყვა მინდა ვთქვა, მე ცუდად არ გამიგოთ, მართი ყოფილი რძალი ვიყავი. ჩემზე მეტად არავინ არ იცის მაგენის ისტორია. მაგენის მოდგმას, ქალბატონო თათა, ანუ მე თქვენ შეურაცხყოფას არ გაყენებ მაგენის მოდგმა რო დაწყევენ, იმიტომ მაგენის მოდგმიდან მეც მყავს შვილი. ღმერთმა ის დღე და იქცეს, როცა მაგენის ცხოვრებაში გამოვჩნდი. სწორად გამიგეთ. მე მაგენზე ჯერ ერთ იცით, გიო მარი, შენ მოგმართავ, მარი, შენ გაბეყილო, ორი წუთი სავალი მაქვს გზა შენამდე მოსვლა, ჩაიგდე შენაგაო ენა, ჩემ მოდგმას რო იწყევლებია, შენ მოდგმაში ჩემი შვილიცა, შენ მართლა მოსასპობელო შენ. შენ ბიჭო, რომელი შვილების მიმართვა იცი შენთან რო ვცხოვრობდი, მოსახარ საჭმელში ტრაკი ჩაბანა შენ მაცოლმა და ჩემ ქმარს ვეხვეწებოდი, კასრული გამიხსენი გული მერევა მეთქი, მე კი რეცხავდით ძღნერებს ოთახიდან, ჩემი შვილს აქანე შენ მოდგმაში რო ახსენებენ, ამოვალ და ყბა-ძვალს დაგიმტვრევ ბიჭო, შენ გასიებულო, შენ ბიჭო ძაღლის გულისა ხერხემალში ბაღანას ჯოხი გადაარტყი, სკოლმა კი მოუსწრო, ვერ მოუსწრო, შენ ამოწყდი ერთ დღეს, შენ დამპლი შვილო შენ. მანდ არ ამომიყვანო ოზურგეთის ტერიტორიაზე არ გადამეკიდოთ ბიჭო, ცოცხალი დედამ გია უარყო ბიჭო თქვენი თავი, იმიტომ რომ საკუთარ დედაზე მკვდარიაო იძახოდი, თქვენ გოუმაცხოებო ძმაც იყიდა გაწირეთ, უდანაშაულო ბიჭი ბიჭო, რომელიც ოჯახისთვის შრომობდა, თქვენ ამოწყდით არ დეილია თქვენი ლაივი, მაპატიეთ ხალხ, ნუ ამას რო ამბობ, მაგრამ მაგის მოდგმას რო ახსენებენ გული მეტყვის, რომ ერთი საერთო შვილი მყავს, რომელიც მაგენთან კავშირი მაქვს, ძმა მაგის ძმა ხალხნო, მაგის ძმამ სამი შვილი დატოვა უპატიო თავშებაში, მე გამოვიყვანე უფლება მე ავიღეთ მე და ჩემმა ყოფილმა ქმარმა თავზე, რა იციან აგემა შვილს, რა იციან აგემა შვილზე დახარჯვა, გიო მარი სადაც ნახავ მარი, გინდა წადი პოლიციაში მიჩივლე, თავ-ყბას დაგიმტვრევ გოგო, მოგაგდებიებ მაგ ბაღანას ცემაში, ნუ აწყევლიებ და აგინებიებ ამ მოდგმას, ცოცხალ დედაზე ბიჭო მკვდარიაო არც კი ეს თქვი თუ გესმის ჩემი ხმა, შენ უნამუსო საფლავს ანახებდი, შენ ამოწყდი ერთ დღეს, შენ მათხოვარო შენ ჩემი.